გამოგძებთ საუბრებს ქრისტიანული ლიტერატურის ისტორიიდან. ჩვენ განვიხილავდით, ფიქრობთ, უაღრესად რთულ პრობლემას, ჯოჯოხეთის რაობას და კონკრეტულად ორიგენისტულ მოძღვრებას ჯოჯოხეთის დროებითობის შესახებ. რაც უკვე თქვით, იმას ცხადია აღარ გავიმეორებთ, მხოლოდ ყველაზე უფრო მთავარს მაინც აღვნიშნავთ, რომ შემდეგ მომდევნო მსჯელობა სისტემური წესით წარმოადგინოთ. და ყველაზე მთავარი გახლავთ შემდეგი. ორიგენისტული თეოლოგიის მიხედვით ბუნებითი ერთიანობა ნებისმიერი სახეობის ქმნილებებისა, თითქოს და მათ შორის ქმნის იმ გარდაუვალ კავშირს, რომ ერთის დაცემულობა, ერთის სოდვილიანობა მყისვე განებცობა ყველა დანარჩენზე. აი ეს გახლავთ ქვაკუთხედი თავი და თავი იმისა, რომ ორიგენეს თეოლოგიაში ჯოჯოხეთს არ შეიძლებოდა უკვე მარადიული მყოფობა, მარადიული შენარჩუნება ჰქონოდა. რადგანაც კვლავ აღნიშნავთ, ჯოჯოხეთში რომ თუნდაც ერთი ადამიანი დარჩენილიყო, თუნდაც ერთი ანგელოზი, დაცემულ ანგელოზს გულისხმობთ, ანუ თუნდაც ერთი ეშმაკი, რომელიც თანაბუნებითია, რა თქმა უნდა, ანგელოსთან ერთი სახეობის ქმნილებანი არიან ანგელოზები და ეშმაკები წარმოშობით, და თუნდაც ერთი მათგანი დარჩენილიყო ჯოჯოხეთში, ეს ნიშნავდა იმას, რომ ვერც ერთი სხვა ანგელოზი ანგელოსთან მხრივ და ვერც ერთი სხვა ადამიანი ადამიანთან მხრივ ცხონებაში ადგილს ვერ დაიმკვიდრებდნენ. ჩვენ გულისხმობთ ბუნებით ცხონებას და არა შეფარდებით და შედარებით, რომ დაუშვათ დაუცემელი ანგელოზები უფრო აღმატებულ და კეთილმდგომარეობაში იმყოფებოდნენ, თავისთავად ცხადია და იმყოფებიან, ვიდრე დაცემული ძალები. ამაზე არა აქ საუბარი. ცხონება გულისხმობს თავისი ნამდვილი შინაარსით, იმ ჯილდოს, იმ მისაგებელის, იმ საზღაურის მიღებას, რაც უფალმა თავის მიმდევრებს ვიწრო გზით მავალთ აღუთქვა. და თუ ბუნებითი ერთიანობა ამა თუ იმ სახეობის ქმნილებებისა განაპირობებს იმას, რომ ერთ-ერთი მათგანის დაცემულობით ყველანი მეტნაკლებად დაცემულობაში არიან, როგორ შეიძლება, რომ ცხონებას დაცემულობის ბიწის მქონე რომელიმე ქმნილება შეეხოს ცხონებაში დაიმკვიდროს ადგილი? ნამდვილი ცხონებულობა არის და ცხონების წიაღი გახლავთ ყოველგვარი ბიწისგან, ყოველგვარი ვნებისგან თავისუფალ ქმნილებათა წიაღი, სამყოფელი, საცხოვრებელი. ამიტომ რომ ეკლესიის მამებს შემოაქვთ ჩვეულებრივ ტერმინი უვნებელობა, იცოლ ქართულად თუ ვიტყვით, მაგრამ ჩვენ ამ ძველ ქართულ ფორმას ამ სიტყვისას დღეს სამწუხაროდ ვერ შევინარჩუნებ, იმიტომ რომ უვნებელობა დღეს სხვა რამეს ნიშნავს. ესე იგი, უვნებელობა დღეს ნიშნავს დაუზიანებლობას, ვისაც ზიანი არ მიყენებია. უვნებლად გადარჩა, როდესაც ვიტყვით, გულისხმობთ, რომ ზიანის გარეშე, დაზიანების გარეშე გადარჩა. მაშინ როცა ის ძველი ქართული უვნებელობა ინიშნავდა ვნებათაგან თავისუფლებას, ამიტომ დღეს გაცილებით მართებული იქნებოდა ჩვენ ამ ფორმას ვიყენებთ უვნებობა, რაც ხაზს უსვამს, რომ აქ ვნებაზეა ლაპარაკი და არა ზიანზე, ზარალზე და სხვა. აი ეს უვნებობა გახლავთ ერთ-ერთი უდიდესი სწავლება ასკეტურ ღვთისმეტყველებაში, მწვერვალი საზოგადოდ ასკეზისისა, მოღვაწეობისა, სათნოებით მოღვაწეობას გულისხმობთ. ბერძნულად ეს ტერმინი უვნებობა გადმოიცემა სიტყვით აპათეია, და ეს აპათეია ჩვეულებრივ თითქმის ყველა ენაში უთარგმნელად არის გადასული, მათ შორის ლათინურში პირველ რიგში და შემდგომ ევროპულ ენებში. ამ ევროპულიდან და რუსულიდან ქართულში შემოვიდა აპათიის სახით, და ეს აპათია, რომელიც რა თქმა უნდა, როგორც სამედიცინო ტერმინი აბსოლუტურად სხვა შინაარსისა და უარყოფითი დატვირთვისაა, თუმცა იმ ნიუანს მაინც ინარჩუნებს, უგრძნობა და ქვეითებულობას, აი უგრძნობობას გულისხმობ ჩვეულებრივ დღეს აპათია. და ეკლესიური და სარწმუნოებრივი მოძღვრების მიხედვით აპათეი, ანუ უვნებობა არის ამ ცოდვისმიერი გრძნობების დათრგუნვა საკუთარ თავში, და ესაა სწორედ ცხონებულობის დამკვიდრების აუცილებელი წინაპირობა, ანუ ცოდვათაგან გათავისუფლება, ვნებათაგან გათავისუფლება. შესაბამისად, რაიმე ბიწის მქონე, რაიმე მციკვლის მქონე რომელიმე ქმნილება ცხონების კარიბჭეს ვერ შეაღებდა და ვერ შეაღებს, და თუ ეს შერყვნილება ცოდვისმიერი შეუნარჩუნდება თუნდაც ერთ დაცემულ ანგელოსთან და თუნდაც ერთ დაცემულ ადამიანს და ბუნებითი ერთიანობის გამო ყველა დანარჩენზე გადავა, რა თქმა უნდა, სრულიად აშკარაა, რომ ორიგენისტული თეოლოგიის შესაბამისად ვერც ერთი ქმნილება ვერც ანგელოსთანგან, ვერც ადამიანთანგან ნამდვილ ცხონებას, სრულყოფილ ცხონებას აღთქმოს ღვთისგან ვერასოდეს ვეღარ დაიმკვიდრებდა. ამიტომაა, რომ ორიგენე ესე მკვეთრად გახაზავს ჯოჯოხეთის დროებითობას.
თუ ორიგენესთვის კვლავ აღვნიშნოთ ჯოჯოხეთი არ დასრულდება რაღაც ჯამს, ცხონებაც მიუღწეველი იქნება. აი ესა ის მხარე ორიგენისტული მოძღვრებისა ჯოჯოხეთის და უკანასკნელ ჟამთა შესახებ, რაც გარეგნულად შეუმჩნეველია და შესაბამისად ორიგენისტული მოძღვრება უფრო მიმზიდველი წარმოჩნდება, უფრო კაცთმოყვარული წარმოჩნდება, მართლაც ტანჯვა დაბოლოებადი თუ არის, მარადიული ტანჯვა წარწმედა თუ დაბოლოებადია, თავისთავად ცხადია გარეგნულად ეს გაცილებით უფრო ადამიანურად და ჰუმანურად ჟღერს, ვიდრე ის რომ მართლმადებლური სწავლებით მარადიულობაა ჯოჯოხეთისა, მარადიულობაა ტანჯვისა. მაგრამ ესაა მხოლოდ გარეგნული, როგორც ხედავთ, ფესვები ფიქრობს წარმოაჩინეთ და სავსებით ცხადია, რომ როდესაც ორიგენე დროებითობას ასაბუთებდა ტანჯვისა და ჯოჯოხეთისა და წარწმენისა, ის გამოდიოდა არა ადამიანური და ჰუმანური და რაღაც გულმოწყალეობითი წინა საფუძვლებიდან, არამედ მხოლოდ ერთადერთი საფუძვლიდან, თავისი წინარე დებულებიდან, იმის შესახებ, რომ ამა თუ იმ სახეობის ნებისმიერი ცალკეული წარმომადგენლის შეცოდება და ცოდვილიანობა დაუყოვნებლივ გულისხმობს იმავე სახეობის ყველა სხვა დანარჩენი პირის, სხვა დანარჩენი ჰიპოსტასის უეჭველ და გარდაუვალ ცოდვილიანობას. ეს კი ცხონებულობას განაშორებს უკლებლივ ყველა ანგელოს და უკლებლივ ყველა ადამიანს. და ასეთი აბსურდი თავისთავად ცხადია მხარდაჭერას ვერ მოიპოვებდა. შესაბამისად ესაა ქვესაფუძვლები, რომლებიც ზედაპირულად არ ჩანს, ზედაპირულად ჩანს, ასე ვთქვათ, ორიგენეს ეგრეთ წოდებული კაცთმოყვარეობა. სწორედ ამ გარეგნულმა ეფექტმა განაპირობა ის, რომ ორიგენეს ეს მოძღვრება საკმაოდ განივრცო. მას ეწოდება, ჩვენ ადრეს აღნიშნავდით, ასეთი ტერმინით გადმოიცემა ეს მოძღვრება, აპოკატასტასისი. ანუ როგორც ძველ ქართულად არის ტერმინი თარგმნილი, კვალად გებაი. ყველაფრის კვლავ იმ დასაბამიერ მდგომარეობაში დაბრუნება, ამას ნიშნავს აპოკატასტასისი, იმ დასაბამიერ წიაღში დაბრუნება, რაც ცოდვილიანობისგან სრულიად განშორებული იყო. ესე იგი, ცოდვამდელ, უცოდველ მდგომარეობაში დაბრუნება ყოველივესი, გახლავთ აპოკატასტასისის საფუძველი. ამიტომ რომ ორიგენე მხოლოდ იქ კი არ ჩერდება, რომ ჯოჯოხეთია დროებითი, ჯოჯოხეთი რომ დროებითია და დამთავრდა ორიგენეს მოძღვრების მიხედვით, შემდეგ რა ხდება? ხდება ის, რომ როგორც ასწავლის ორიგენე თავის მიმდევრებს, ყველანი აღდგებიან იმ დასაბამიერ მდგომარეობაში, უკლებლივ ყველა ადამიანი ცხონებაში დამკვიდრდება, დაიმკვიდრებს იგი ადამისეულ უცოდველობას, ცოდვამდელ მდგომარეობას, ასევე ყველა დაცემული ზეციური ძალა ანგელოსთაგან აღდგება იმ თავდაპირველ ბრწყინვალებაში, ანგელოზურ მდგომარეობაში, და იმ ყველაზე უფრო უარქაულესი დაცემის ავტორსაც, უკეთურ ძალას, უკეთურ ძალთა მოთავესაც, კვლავ ანგელოზური პატივი და დიდება მიეგება. ესა, ასე ვთქვათ, საბოლოო ხვედრი მთელი ქმნილებისა ორიგენისტული თეოლოგიის მიხედვით. რა თქმა უნდა, ჩვენ ვალდებულნი ვართ, რომ რამდენიმე სიტყვით ორიგენისტული ზემოგანხილული ცრუსწავლების წარმოჩენის შემდეგ ძირითადი მაინც აღნიშნოთ იმისა, რასაც მართლმადიდებლური ღვთისმეტყველება გვასწავლის ჯოჯოხეთთან და წარწმედასთან დაკავშირებით. გადამწყვეტი მნიშვნელობა ამას ხაზს გაუსვამთ, გადამწყვეტი მნიშვნელობა ეკლესიური სწავლებით, როგორც წარწმედისთვის, ასევე ცხონებისთვის, ენიჭება პიროვნულ ნებას. პიროვნული ნება ის ქვაკუთხედი, რაზეც დაშენებულია ჩვენი სამომავლო ხვედრი, როგორც წარწმედისა, ასევე ცხონებისა. შეიძლება გაჩნდეს კითხვა, რომ ნუ თუ ადამიანია გადამწყვეტი ამ ხვედრისა, ნუ თუ ღვთის მონაწილეობა და ჩარევა ადამიანის ცხოვრებაში სახეზე არ გახლავთ. რა თქმა უნდა, ღვთის მონაწილეობა, ღვთის შემწეობა ადამიანისადმი ყოველთვის გამოკვეთილია, მაგრამ თუ ასეთი ტერმინით ვიტყვით, ღვთის ჩარევა როგორ ვლინდება ადამიანის ცხოვრებაში და განსაკუთრებით სამომავლო ხვედრის დამკვიდრებაში, აქ ერთპიროვნულად შეიძლება ითქვას, რომ ამ შემთხვევაში ღვთის ჩარევა, ძალიან ისეთი ტერმინია არაადეკვატური, მაგრამ ძველადაც მოიხმობოდა და პირობითაც ჩვენ შეგვიძლია ეს ტერმინი ჩარევა ახლაც მოვიხმოთ, ღვთის ჩარევა ადამიანის ცხოვრებაში მხოლოდ ასე ვთქვათ, ცალკერძია, ორ კერძი არ გახლავთ, ორ კერძოებით ორ მიმართულების მქონია, ესე იგი ღმერთი ერევა არა ადამიანის წარწმენაში, არამედ მხოლოდ და მხოლოდ ადამიანის ცხონებაში. და ერევა იმიტომ, რომ ღვთის ნება მხოლოდ ადამიანის ცხონება გახლავთ. ჩვენ არაერთგზის აღგვინიშნავს და კვლავ გავიმეორებ და ეს თავისთავად არის ცხონების საფუძველი, პავლე მოციქულის ცნობილი სწავლება, კურთხეულ არს ღმერთი, რომელსა ყოველთა კაცთა უნებს ცხონებაი და მეცნიერებასა ჭეშმარიტებისასა მისლვაი. ესე იგი, ღვთის ნება არის ყველა ადამიანის ცხონება, ყველა მოაზროვნე ქმილების ცხონება, ყველა ცხონებადის ცხონება.
ამიტომ აღნიშნავდით არაერთგზის, რომ ასევე იგივენება უნდა იყოს ყოველთვის გამოხატული ადამიანისგანაც, ადამიანსაც აბსოლუტურად ყველა თანაბუნებითი ქმნილების, ყველა ადამიანის ცხონება უნდა ნებავდეს, ვიდრე ამ ადამიანებს საშუალება აქვთ იმისა, რომ ცხონდნენ. რა თქმა უნდა, ეს ნებასურვილი აღნიშნავს ფუჭი რაიმეს მოსურვებას და ფუჭი რაიმეს ნებებას. თიური ნებელობის საფუძველი ჩვენ გარკვეულ ნიმუშს გვაძლევს იმისა, რა უნდა ვინებოთ და რა საზღვრები უნდა ჰქონდეს ჩვენს ნებას. ჩვენ გვნებავს ყველა ადამიანის ცხონება ეკლესიური სწავლებით და ესა უსაღთოესი თვისება ადამიანში გულმოწყალეობითი ღვთისმომდინარე, მაგრამ ეს აღნიშნავს იმას, რომ ჩვენ გვნებავდეს ფუჭი რა. გვნებავს მხოლოდ იმ საზღვრებში, რა საზღვრებში ცხონება დასაშვებია. თუ უკვე ცხონება შეუძლებელია, ყვილად რაღაც ვინებოთ, ანდა ყვილად ღმერთმა ინებოს, ეს უკვე მკრეხელობაში გადავა. დაახლოებით ასეთი ფორმულირება, რომ გამოთქვათ ამ დებულებაზე დაღნოთ, რომ თუ ღმერთს ყველა ადამიანის ცხონება უნდა, გამოდის, რომ ღმერთს უნდა მარადიულად წარწმენილთა ცხონებაც. გაუკეთურებულთა, ღვთისმოწინააღმდეგელთა, ღვთისმგმობელთა, საერთოდ ყოველგვარი სიკეთის მგმობელთა ცხონებაც უნდა ღმერთს. როგორ შევათავსოთ ეს იმ სწავლებასთან, რასაც პავლე მოციქული გვაწვდის? შევათავსებთ მხოლოდ იმით, რასაზღვრებით იგულისხმება. ესე იგი, რასაც რეალობა აქვს, რასაც ნამდვილობა აქვს, რაც არა მხოლოდ ნამდვილობა, თუნდაც შესაძლებლობითაც რომ ჯერ კიდევ დასაშვებია. აი, ამ საზღვრებშია ყოველთვის ნებისმიერი მოქმედება ღვთისა, ნებისმიერი ნებელობა მისი, იმიტომ რომ ღვთის ბუნებისგან, ყოვლად ჭეშმარიტი ბუნებისგან, არაჭეშმარიტის, არამართებულის, არანამდვილის ნებება ყოლა შეუძლებელია. და რამდენადაც ეს აბსოლუტურად არამართებულია, რომ მარადიულ წარწმედაში დამკვიდრებული ცხონდეს, არამართებულია, იმიტომ რომ თუ ეს მართებული, თუ ის წარწმედილობა მათ ვიმპირონების არ არის მართებული და ღმერთმა მას წარწმედა მიუსაჯა, ღვთიური საჯდელი ყოფილა ეს და ღმერთი აღარ ყოფილა არც გულმოწყალი და მით უმეტეს ნება როგორ ექნება მას, რომ ყველანი ცხონდნენ. მაგრამ თუ მართებულია ამა თუ იმ ადამიანის, ამა თუ იმ ზეციური ძალის მარადიულ წარწმედაში დამკვიდრება და ამ დროს უფალს სწორედ ამ წარწმედელთა ცხონებაც უნდა, გამოდის, რომ უფალს არამართებული რაღაც უნდა და ესეც ყოველთვის შეუძლებელია. რადგანაც განეჩინათ წარწმენად ამგანჩინება და რა ქმნის წარწმენის საფუძვლებს ჩვენ შემდგომ ვიტყვით, მაგრამ ამ შემთხვევაში თვითონ დებულებას მომთხოვთ. თუ რადგან ვინმე წარწმენაში აღმოჩნდა, მარადიულ წარწმენაში, და ღვთის დაშვება ყოველთვის სახეზია, ღვთის დაშვები და მართალია ღვთიურობა არასოდეს, როგორც აღნიშნეთ, არანაირ ნებელობას და შემწეობას არიჩენს ადამიანის ამ წარწმენის გზაზე, თავისთავად ცხადია, ის მხოლოდ სიკეთისა და ცხონებისაგან შეეწევა მას და წარწმენას ადამიანის და ანგელოზური ძალას მხოლოდ თვითონგან უკუთვნებს თავისთავად. ერთადერთი ავტორი წარწმენისა თვითის პიროვნებაა, რომელიც წარწმენდება. მისი პიროვნული არჩევანია და ამას ჩვენ მოგვიანებით აღნიშნავთ. ამჯერად უბრალოდ იმის თქმა გვინდა, რომ ღმერთმა დაუშვა ეს და მათ ღირსეულად მიიღეს მისაგებელი, ეს უარყოფითი მისაგებელი, ეს სასჯელი. ეს მართებულია და რახან მართებულია ეს ყოველივე, შესაბამისად კვლავ მათი ცხონება ინებოს ღმერთმა, ეს უკვე იქნებოდა აშკარად ღვთისგან არამართებულის ნებება, არამართებულის მოსურვება, რაც რა თქმა უნდა საღვთობუნების ყოვლად სამართლიანობისათვის აბსოლუტურად შეუფერებელია. ამის კვალობაზე, ამ ნიმუშის კვალობაზე ადამიანმაც მხოლოდ ის უნდა ინებოს, რაც ჭეშმარიტია, რაც ნამდვილია და რაც მართებულია. ამიტომ ჩვენ როდესაც დავუშვათ, წავიკითხავთ წმინდა დიონისე არიობაგელის შრომას საეკლესიო მღვდელმთავრობის შესახებ და განსაკუთრებით იმ ნაწილს, სადაც მიცვალებულთა მიმართ ამ ქვეყნად დარჩენილთა მოღვაწეობაზე სამსახურებაზეა საუბარი, იქ ხაზგასმითაა თქმული, რომ ყველა მიცვალებულისთვის არც წესი აიგება და არც ეკლესიური მსახურება არ ახსრულდება და არც ქველმოქმედება არ უნდა გაიცეს. თუ ვინმე მარადიულ წარწმენაში მკვიდრდება, ეს აქედანვე თვალსაჩინო, ეს არის ისე, რომ ჩვენ ვიცით, ვინ წარწმენდება და ვინ არა. ესე იგი, მთლიანობაში ჩვენ ვიცით გარკვეული ნაწილი საეკლესიო რჯულდების მიხედვით, ვინ წარწმენდება. საეკლესიო რჯულდების მიხედვით ყველა ის პირი, რომელმაც შეურაცხო ნათლობა და არ მიიღო ნათლობა და უნათლავი დარჩა, რა თქმა უნდა, წარწმენაში მკვიდრდება. ამიტომ ასეთ პირთა მიმართ ჩვენ რომ რაღაც ქველმოქმედებანი საეკლესიო მსახურებანი შევასრულოთ, ეს მთლიანად ფუჭია იმავე საეკლესიო რჯულდების მიხედვით. იმიტომ რომ თუ სარწმუნოებაში ვართ, უნდა ვემორჩილებოდეთ იმ რჯულდებას, რაც ამ სარწმუნოების საფუძვლებს ქმნის. მაშინ ამ სარწმუნოებაში არ უნდა ვიყოთ, თუ იმ რჯულდებებს არ ვექვემდებარები. რომელი სარწმუნოებაც, ასე ვთქვათ, ჩვენთვის მისაღები აღმოჩნდება და ჩვენ შეგნებას და ცნობიერებას თან ხვდება, ის უნდა მივიღოთ. მაგრამ თუ მართლმადიდებლობის მიმდევარნი ვართ, რა თქმა უნდა, მართლმადიდებლური მოძღვრების რჯულდებანი უნდა იყოს ჩვენთვის გამსაზღვრელი, ჩვენი ქმედებების და ჩვენი ფიქრებისაც. და თუ მართლმადიდებლური რჯულდება გვიწესებს, რომ ნათლობის შეურაცხყოფელი და ნათლობის არმიმღებელი აუცილებლად მარადიულ წარწმენაში მკვიდრდება და
კვლავ მათზე დავიწყოთ ზრუნვა, ეს იქნება თვითამბრძოლების უარყოფა და ჩვენ ჩვენსაც უკვე არამართმედებლობა წარმოაჩენთ. ამიტომ წმინდა დიონი სარბაგელი პირდაპირ მიუთითებს, რომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, ვის მსახურებთ, რომელთა სულებს მსახურებთ, ყველას არ მსახურებთ. აი ეს საზღვრები, ამაზე აღნიშნავდით, აუცილებლად საცოდნელია და ეს საზღვრები მკვეთრად ჩანს პავლე მოციქულის სიტყვებში, რომ ღმერთსნებავს ყველა იმ ადამიანის ცხონება, რომელსაც ჯერ კიდევ აქვს შესაძლებლობა ცხონებისა, ვიდრე ჯერ კიდევ ხორცში მყოფობს. Da ara maradiulat zarzmedilta tsuneba. Aki gulismeba qvela katsis tsuneba, ratkomda tavizroze imati tsunebats nebavda upals vidre maradiul zarzmedashi damkvidrdebonden sisoslis bolotsamamde mat shesadzelebloba zarzmedidan taviz dagzevis archebodat, magram aranairad arindomes ra es, ratkomda zarzmedashi damkvidnen. Mat mimartats განხორციელებულია უფლის შესახებ თქმული პავლე მოციქულის სიტყვები, რომ ღმერთს ყველა ადამიანის ცხონება ნებავს, რა თქმა უნდა, იმათი ცხონებაც ნებავდა, როცა მათ ამის შესაძლებლობა ჰქონდათ, ხოლო საყოველთაოდ ვისდამით ჯერ კიდევ არ დაშრეტილა შესაძლებლობა და სასოება იმისა, რომ თავი დააღწიოს წარწმედას, აბსოლუტურად ყველა მათგანის ცხონება უფალს ნებავს. ჩვენ დროებით აქ შევჩერდებით, გმადლობთ ყურადღებისათვის.